სამუდამოა ჩვენი სიყვარული და პატივისცემა ისეთი დიდი ქართველი არტისტის მიმართ, როგორიც არის დოდო აბაშიძე, რომლის წარუშვილ ღვაწლსაც ქართული კინოს ისტორიაში დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენებენ. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ღონისძიება დღეს დაიწყება საღამოს 6 საათიდან და ქვეყანაში არსებული COVID რეგულაციების სრული დაცვით ჩატარდება. და ასევე უნდა ვახსენოთ ის ფაქტიც, რომ აი ეს საღამო მიზნად ისახავს ორ რამაცას. ერთი ის არის, რომ ძველმა თაობამ, ვინც კარგად იცის დოდო აბაშიძის ღვაწლი და დამსახურება, კიდევ ერთხელ გაიხსენოს. ეს ძალიან დიდი არტისტი, ქართული კინოს ძალიან დიდი არტისტი, და ასევე მიზნად ისახავს იმას, რომ ახალგაზრდებმა, ასე ვთქვათ, ხელახლა აღმოაჩინონ ეს ადამიანი და გაიგონ ძალიან ბევრი, როგორც მისი შემოქმედების, ასევე ძალიან ნიშანდობლივია, რომ მისი ცხოვრებისა და ადამიანობის შესახებ. და დათო, რამდენადაც მე მოგს ინფორმაცია, აი საღამოზე გაჟღერდება მათ შორის ისეთი ამბები, რომლებიც მაინც და მაინც ცნობილი არ არის ფართო საზოგადოებისთვის, რაც ძალიან საინტერესოა ყოველთვის. და ანუ ეს საღამო იმ ხრივაც იქნება განსაკუთრებული და გამორჩეული და საინტერესო, რომ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ ისეთი დოდო აბაშიძე, როგორიც არ გვინახავს აქამდე. და ამას წინათაც ვთქვი, მაშინ როდესაც აი ამ ეს ღონისძიება იგეგმებოდა და პირველად გავრცელდა ინფორმაცია ამის შესახებ, რომ დოდო აბაშიძე გამორჩეული მსახიობია იმითაც, რომ მან თანაბრად საინტერესო პერფორმანსები, უკაცრავად აი ამ სიტყვის გამოყენების, მაგრამ გარდასახვები შემოგთავაზა კინოში, როგორც ტრაგიკული პერსონაჟების განსახიერების მიმართულებით, ასევე ასე ვთქვათ კომედიური ჟანრის მიმართულებითაც. და მე მაშინ გავიხსენე შესანიშნავი როლი არაჩვეულებრივ ფილმში, რომელიც მერაბ კოკოჩაშვილის ხელწერასა და კამერას ეკუთვნის. ეს არის დიდი მწვანეველი, სადაც დოდო აბაშიძემ არნახულად ერთ-ერთი საუკეთესო როლია ალბათ მის კარიერაში. კი, მე ასე მგონია, და ასევე მე არ ვარ ამ საქმის მცოდნე და სპეციალისტი, მაგრამ ვფიქრობ, რომ დიდი მწვანეველი ალბათ არის ქართული კინოს ერთ-ერთი მთავარი მონაპოვარი, საერთოდ რაც კი შექმნილა და გადაღებულა. ეს არის აი მერაბ კოკოჩაშვილის მაგნუმ ოპუსი, თუ შეიძლება ითქვას, არის სწორედ დიდი მწვანეველი. ეს როგორც გვიდათო და დავფიქრდი და დავწუნდი, რომ ობიექტურად ნამდვილად ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი როლი არის, მაგრამ პირადად ჩემთვის ბავშვობიდანვე არა, ბავშვობი პირველ მერცხალს შესრულებული როლი არის იასონის. კი, იმიტომ რომ სპორტთან კავშირი აქვს და ძალიან მაგრად გაკეთებული ფილმი, გარდა იმისა დოდო აბაშიძის ფაქტორიც რომ გამოიჩინოთ, იქ საერთოდ ძალიან კარგი სამსახიობო დასია, იქ ისმის ჯანსუღ კახიძის მარში, რომელიც აი როგორც ამბობენ ხოლმე აკვდება პირდაპირ ნიშნულობით იმ ეპიზოდებს, რომელიც ვითარდება ეკრანზე კადრში, და თუ არ ვწდები, იქ იყო ძალიან კარგი ეპიზოდი, რომელსაც რეჟისორი იხსენებდა. არ მახსოვს ლორთქიფანიძე, მე გურაბ ლორთქიფანიძე იხსენებდა, რომ რეჟისორი გთხოვდაო, რომ აი ესე ითამაშო, როგორც პელე აკეთებს და რაღაცა პელე. მე მგონი, მეგობრებო, ჩვენ გვაქვს ამასობაში იმის საშუალება, რომ შევეხმიანოთ ჩვენს არჩეულებრივ სტუმარს, თეატრსოდნე ნიკოლოზ წულუკიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში, და ეს არის ის ადამიანი, რომელსაც ბევრი აქვს სათქმელი დოდო აბაშიძეზე და მათ შორის იმ ღონისძიებაზე, რომელიც როგორც უკვე გითხარით, დაგეგმილია და დღეს 6 საათიდან დაიწყება. ნიკოლოზ, დილამშვიდობისა. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მე ვიცი რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი ორგანიზატორი ამ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების და შესაბამისად გვაინტერესებს ყველა დეტალი დაგეგმილ საღამოზე. დიდი მადლობა რომ დაინტერესდით ამ საღამოთ. ჩვენ გვიხარია რომ უკვე სალარიძის სახელობის დარბაზი რაღაც ტრადიცია დანერგა, რომ გაიხსენონ არტისტები. შარშან ეროსიმანჯგალაძის საღამო ქონდა, წელს ბატონ დოდო აბაშიძეს გავიხსენებთ. სრულიად გამორჩეულ კინო მოღვაწეს იქნებიან მისი მეგობრები, პარტნიორები, კინომცოდნეები, რეჟისორები, რომლებიც მოყვებიან, რომელთაც ჰქონდათ უშუალო შეხება დოდო აბაშიძეზე, და ცოტა არტისტია ქართულ კინემატოგრაფში, რომელსაც ამხელა ამპლუა ჰქონდა, ამდენი როლის შექმნა ერთმანეთისგან სრულიად გამორჩეული. აი დოდო აბაშიძე ნამდვილად იყო დიდი არტისტი, აი ცხინვალე აქტორული მონაცემების არტისტი, ძალიან დიდი ბიოგრაფიით და დიდი ოჯახით, იმიტომ რომ მისი დიდი ბებია ეფროპლდიაშვილი იყო ერთ-ერთი პირველი მსახიობი ქალი, რომელმაცაც ქუთაისში თეატრის დედასადკი ეძახდნენ. დიმიტრი ყიფიანის შთამომავალი გახლდათ, დავით კლდიაშვილის შთამომავალი, მისი ბიძა საბა კლდიაშვილი გახლდათ. ჩემო ბატონო, დედა და მამა ორივე მსახიობები იყვნენ და მამა სანდრო ახმეტელის ერთგულების გამო დახვრიტეს 37 წელს. ძალიან ტრაგიკული და ძალიან დიდი ისტორიის მქონე ოჯახია, და აი ამ ყველაფერს, მის ბიოგრაფიას, შემოქმედებას და
ეროვნული თვისებების შესახებ მოუყვებით დღეს მაყურებელს დენიაჩვილის საკონცერტო დარბაზში, რომელიც ახალგაზრდა სახელმწიფოა. ნიკოლოზ, ჩვენ შეჩვეული ვართ იმას, რომ ქართველი მსახიობები თანაბრად წარმატებით მოღვაწეობდნენ როგორც თეატრში, ასევე კინოში. დოდო აბაშიძე განსაკუთრებული და გამორჩეული შემთხვევა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი, მას გულისხმობდა რომ თეატრში, ასე ვთქვათ, ვერ გამოვლინა თავი შესაძლებლობები ბოლომდე. ნამდვილად. შენ როგორც თეატრმცოდნე, რა სიტყვი, რა დაკარგა ქართულმა თეატრმა დოდო აბაშიძის სახით? მე მგონი ცოტა ხანში ისევ დაუკავშირდებით. კი ბატონო, ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. Ну, ეს ვირტუალური სამყარო ამას გულისხმობს, საკრა ვერ გავექცევით. Და მუსიკალური ნაწილის მხრივაც არის ეს საღამო ძალიან საინტერესო. ამაზე მინდოდა რომ დაგვესმა შეკითხვა იმ კითხვის მიღმა, რაც შენ უკვე დაუსვი ნიკოლოს, იმიტომ რომ იმბენად ბრავალფეროვანია მუსიკალური ნაწილი იმ ფილმებისა, რომელშიც მონაწილეობდა დოდო აბაშიძე, რომ როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ამ მხრივ არჩევანის გაკეთება იყო საკმაოდ რთული. ამიტომაც ამ მხრივაც იქნება ეს საღამო ძალიან განსაკუთრებული და საინტერესო. ამ მხრივ შეგვიძლია გავიხსენოთ ერთი ფაქტი, მე ვიცი ესეთი საინტერესო ამბავი მაშინ, როდესაც იღებდნენ ყვარყვარეს, სადაც დოდო აბაშიძე ასრულებს აი ამ როლს, მისი მეგობარი იხსენებდა, რომ გადაღებების წინ დამირეკაო იქ რუდაილა ისმის, ხო, როგორც ეკავს დოდო აბაშიძე რა პლასტიკისა, პლასტიკითა და არტისტიზმით აი ამ ეპიზოდში და გადაღებების დაწყებამდე ერთი საათი ადრე დამირეკაო და თქვა რომ ტექსტი ჩამაწერინეო, რომელსაც უნდა ემყარა, იმიტომ რომ როგორც მე ვხვდები თავიდან ბოლომდე მისი იმპროვიზაცია იყო აი ამ ფილმში, ამ ეპიზოდში. თუმცა დოდო აბაშიძის ხსენებაზე ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა გვახსენდება ხოლმე ერთი კომპოზიცია, რომელიც თავიდან ბოლომდე ძალიან სევდიანია. მე მესმის რომ ასე ვთქვათ დილის გადაცემის ფორმატში ბოლომდე არ ეწერება ეს ყველაფერი, მაგრამ ყოველთვის როდესაც საუბრობთ დოდო აბაშიძეზე, უნდა ვახსენოთ კომპოზიცია ფესვებიდან. კი, ეს იყო მისი უკანასკნელი ფილმი, ჩვენ წავიკითხეთ გუგული მგელაძის მოგონებები და ძალიან საინტერესო იყო კიდევ ერთხელ იმის დანახვა, თუ როგორ იხსენებს ის უშუალოდ გადაღების პროცესს. მე მაქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება ამ ფილმის მიმართ და ალბათ ყველა იმ ადამიანს, ვისაც ერთხელ მაინც უნახავს ეს გენიალური ფილმი ლეგენდარული მსახიობის მონაწილეობით. და ახლა ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ მოვისმინოთ აი უკვდავი ფილმიდან სიმღერა ფესვებს გულისხმობს ამ შემთხვევაში ანსამბლ შვიდკაცა შესრულებით.